გამარჯობ. მე ერთი რიგითი ქართველი ვარ, რომელსაც ამ ტელეეკრანის მიღმა, რომლიდანაც მუდამ მომღიმარი სახით ვიმზირები, ზუსტად ისევე მტკივა და განვიცდი ჩვენი მოძმეერის უკრაინელების ახლანდელ მდგომარეობას. Და ზუსტად ისევე ვგმობ და დედის ტაქს ვუკითხავ რუსეთს, როგორც დარწმუნებული ვარ თითოეული ქართველი. Хай живут волелюбные люди, нации, краины. Гэть агрессию, свавилия, империализм. Слава Грузии, слава Украины. Эс ВАСМЕДИЯ, там я гараса мис самкони Васил субъектур Одишвили гахлавард. Згапрули митиури квегана сакартвело. Хоту берзнули митосис митискеша лабиринтчи касистаниани урчхули минотаври дазрцода да халкс чамда. Ქართულ მეტროში დაახლოებით ასეთივე პოლიციელი ბინადრობდა და დაახლოებით ისეთივე საშინელებებს სჩადიოდა. Მეტროსადგურში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირზე განხორციელებული ძალადობის ფაქტზე დაკავებულია ორი სამართალდამცველი. ამის შესახებ ინფორმაცია სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა გაავრცელა. უწყების ცნობით, ძალოვანი უწყების თანამშრომლებს ბრალად ედება დამამცირებელი ან არაადამიანური მოპყრობა. ვა! აი ვუყურებ თქვენნაირ პოლიციელებს და მგონია რომ უსამართო სისტემაში ისევ ძაღლებს აყეფებენ. ე ბიჭო, ვანო იჯდა, ბაჩო ზის, მეგისა ზის, მიშაც კი ზის და ხა ვიღა უნდა დაიჭირონ რომ მიხვდეთ რომ ძალადობა ადრე თუ გვიან ისჯება. ყოველ შემთხვევაში ამჯერად კანონმა ნამდვილად იმუშავა, თუმცა უცნაურად კი ემთხვევა ხოლმე. როცა კამერა მუშაობს, კანონიც მაშინ მუშაობს. ფაქტია, რომ ამ ვითომ პოლიციელმა იმ მოზარდის ალაპარაკება სცადა. შედეგად კი მთელი ქვეყანა თავის საწინააღმდეგო დაალაპარაკა, რბილად რომ ვთქვათ. თუმცა, მოდი, ნუ გავაკეთებთ აქცენტს ნაცემი მოზარდის შეზღუდულ შესაძლებლობებზე. Თორემ ამ ვითომ პოლიციელის ნაირები ახლა შეუზღუდავებს მისდგებიან, განამაგათ ვერვერევითო? გაფრთხილება დამაგვიანდა? Полицейский რომელმაც ზუგდიდში ქალს ცემა დაკავებულია ინფორმაცია სამის შესახებ საქართველოს პროკურატურა ავრცელებს. სამართალ დამცველი რომელიც გავრცელებულ კადრებში ჩანს ახალგაზრდა ქალს ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებს. პროკურატურის ინფორმაციით პოლიციის თანამშრომელმა პირად საკითხზე წარმოშობილი კონფლიქტის დროს მეგობარ ქალს სახეში ხელი რამდენჯერმე დაარტყა. მე აი შენ გაგიხმეს ეგ ხელები შე არაკაცო ნაძირალა რა. დაო? რა ქალებით ვიწევლები? ქალებს უცხადებს სოლიდარობას და მათი პოზიციიდან შევაფასე. თორე ჩემი პოზიციიდან ყველა მოძალადის დედა. Იმედი ახლა და ეს უჩიჩინე ქალებს ოჯახში ძალადობას თუ იგრძნობენ, პოლიცია გამოიძახო. ესე იგი, შიშმ პირს სცემეს, ქალს სცემეს. ხოდა სასრაფოდ გავხიზნოთ ტყეებში ბავშვები და მოხუცები, ეგენი მაინც გადავარჩინოთ კეთს. ხოლო თუ საფრთხე მთლად ასეთი მასობრივი არ არის, მაშინ საჭირო ადგილებზე ფრთხილად კვადრატში ავი პოლიციელია მაინც წააწერეთ ხოლმე და რა ვიცი შემოუვლით იმ ადგილს. მაგრამ მე რა მგონია იცით? პოლიცია ახლა კი არ ძალადობს. Убралот ერთგვარ გაფანტულ ფლეშმობს მართავს 1 მარტს ციხიდან ბაჩო ახალაიას გამოსვლის აღსანიშნავად. შესაბამისად ეს ღონისძიება იმედია დროებითია. თორემ ასე თუ გაგრძელდა, მოგვიწევს ორი დიდი ეპოქა გავაერთიანოთ და ის 9 წელი კი არა, უკვე ეს 18 წელი ვიძახოთ. სანამ პოლიციელები კრიმინალობენ, კრიმინალები არც მეტი არც ნაკლები, სასამართლოში ჩივიან. ახა შუშანაშვილის ქალიშვილი ადასტურებს, რომ კანონიერმა ქურდმა საქართველოს პრეზიდენტს სასამართლოში უჩივლა. მარსელის ციხეში მყოფი ქართველი კრიმინალური ავტორიტეტი სალომე ზურაბიშვილს საქართველოს მოქალაქეობის ჩამორთმევას ედავება. კანონიერი ქურდი მოქალაქეობის დაბრუნებასთან ერთად საქართველოში ექსტრადირებას ითხოვს. კრიმინალური სამყაროდან კახა შუშანაშვილი ერთადერთი არ არის, ვინც პრეზიდენტის წინააღმდეგ სასამართლოს მიმართა. ჩამორთმეული მოქალაქეობის დაბრუნებას ამ გზით კიდევ რამდენიმე კანონიერი ქურდი ითხოვს. ჯეს რას გვიშვრება ეს ევროპა, ჰაგაც. მარტო ქართველობას კი არ გვართმევს, გაგებას, კაი ბიჭობას, ყველაფერს. რას წარმოვიდგენთ ახლა, ამ ხელა ავტორიტეტებს ბოლოს სალომე ზურაბიშვილი თუ დაატორმუზებდა, ჰა? შენა მიხეილ ურწმუნო განუბაჟებელო, გამოიხედე ერთი. ჩვენ სასამართლოს ქურდებიც კი ენდობიან და შენ რა გჭირს, ჰა?
ჯო აქ ვერ იპოვიან სამართალს, სტრასბურგში აწევენ ბაზარს. Მაგრამ აი ფოთის აგრარული ბაზრის დირექტორი ხა სადღა იპოვის სამართალს, აი ეგ ნამდვილად აღარ ვიცი და. ეხლა პირდაპირ ვაფიქსირებ, ეხლა წავალ ქურდებთან და გაარჩევენ საქმე. არა, მოკლე ძალიან მძიმე გამოდგა ქვეყნის მეხუთე პრეზიდენტის ტვირთი. ერთი კრიმინალი ციხიდან გამოშვებას თხოვს, მეორე და კიდევ რამდენიმე მოქალაქეობის დაბრუნებას. ბიჭო, ბარემ ოფშია კიც ააგროვებინეთ და სალომეს ნაცვლად ბახა-ბახა დაუძახეთ. და საერთოდ პატივცემულო კრიმინალებო, ჯობია დახმარება პრეზიდენტს კი არა. მეუფე ნიკოლოზს თხოვოთ, ის გიჟდება ქურდებზე და ავაზაგებს. ქართული პოლიტიკის ქარქაშიანმა ხმალმა გუბას სანიგიძემ 4 საჟენი უკრაინის დროშა ტანთ მოიხვია და ქართულ ოპოზიციას პირში უძრახა. ნოლების პარადია რა. ჩემ თავსაც გულისხმობ, იქა გაწუ, ვინმეს კინო ეწყი. ანუ ზეროა დღეს ოპოზიცია? რა თქმა უნდა. მეც მე ვიღაცა მეტი დოზით, ვიღაცა ნაკლები დოზით. დანამდვილებით ვიცი ძალიან ბევრ თანამშრომლობს ხელისუფლებას. აუ აი, მიყვარს რა გუბაზი რა. მართალი კაცია. უბრალოდ ხანდახან მართალი კაცია. ხო, აი, გაფუჭებული საათივით არის დღეში ორჯერ სწორ დროს რომ აჩვენებს. აი, მე რომ მკითხოთ ახლა თქვენ ნულები კი არა. თქვენ რაო? ეთერში ვარ? ბიჭო, რა გამიხურეთ საქმე რა, ჩემს გემოზე ვერაფერი მიდგას და სულ ეთერში როგორ ავარ, კაცო? მაგრამ შენ მაინც ყოჩახ გუბას. აბა ხა, პატარა საქმეა, ასე ზუსტად შეაფასო ჩვენი ოპოზიცია, ჰა? ჩვენი ფასი არის ნულიო. აი მე აი თუნდაც ამის გამო ამაღლდი ჩემს თვალში და დღეიდან შენ ხარ 0.1. ერთ კაცში ვარ ბოლომდე დარწმუნებული 100%-ით, რომელიც ამ ხელისუფლებასთან შეკრული არ არის, ეს არის მიხეილ სააკაშვილი და მის თანამებრძოლად თვლი თავს. აი რა გინდა როქნა, როცა ასეთი სიყვარული. აბა იმ იასკოს კი არ გავს, რომ დაკრა ფეხი და წავიდა. აგერ ზის და ელოდება ჰაჩიკოსავით. ჯიმი გუბაზე ერთგული. რატომ არ ხედავთ ნათელ დამდგარი მიგელ დე სერვანტესი ახლა? ხომ დაწერდა ახლიდან დონ კიხოტ ლამანჩელის? გუბაზი, რაღაც გაქვს ნაჭამი. ახლა კი კარგი ამბავ. ოზურგეთის საკრებულოს შინოვნიკებმა ხელფასები გაიზარდეს. ხო რა იყო, რას მიყურ? აბა ხა შინოვნიკი გაჭირვებას ხომ არ გაიზრდიდა რა? არაფრის გონზე არ ხართ რა. ოზურგეთის საკრებულო დღეს პოლიტიკური ბრძოლის ველს გავდა. დიდი დაპირისპირების მიუხედავად ქართული ოცნების ადგილობრივმა მაღალჩინოსნებმა ხელფასების გაზრდა მაინც მოახერხეს. ახალი გადაწყვეტილების მიხედვით შინოვნიკების ხელფასები 4500 ლარამდე გაიზარდა. სახელმწიფო მოხედე და ხელფასი გაიზარდა რა, გასაკვირი. თქვენ ვაიმუნებო თქვენ? ხედავთ მართლაც როგორი იუმორი ქონიათ გურულებს, კაცო? მთელი რეგიონი შიმშილობს და საკრებულოში 4500 ლარი გაუხდეთ ხელფასი. რა იყო, არ გეცინებათ? ეტყობა, მე ვერ ყვები კარგად და მაშინ იმპაქტზე მაინც გაიცინეთ, რომ სადაც მთავრობამ გაიმარჯვა, ყველგან გაიზარდა ხელფასი. სადაც ოპოზიციამ, არიან ისევ ისე. და იცით რატო? იმიტომ რომ უნიათო ოპოზიცია გვყავს. თან ახლა მაგ ხელფასებს კი არ იზრდიან. არა გაცო, თავად ეზრდებათ. ხო ახლა ხალხის გაჭირვებას რომ ხედავენ, უდიდდებათ. ისე კი ახლა მოგეხსენებათ, გურიაში ბევრი ფული არავის აქვს. ამიტომ ხალხზე მზრუნველმა ჩინოვნიკებმაც ჯერ საკუთარ თავზე გამოცადეს ბევრი ფული. ო რა ის ახლა იქნება ცუდია რაღაც. ოზურგეთს არც გორი ჩამორჩა და მსგავსი სარისკო გადაწყვეტილება გორელმა ჩინოვნიკებმაც თავის თავზე აიღეს. გორის საკრებულოში ხელფასები კიდევ გაიზარდეს. დეპუტატებმა ბიუჯეტიდან დამატებით 100,000 ლარი გამოყვეს. გორის მოჭიდავეს მერის ხელფასი განისაზღვრა 5500 ლარით, ასევე 100%-ით გაიზარდა საკრებულოს თავმჯდომარის ხელფასიც, რაც ადგილობრივ ბიუჯეტს დამატებით 100,000 ლარი დაუჭდება. ო, 100%-ით გაიზარდა არა ის. ჯო უბრალოდ მე-13 ხელფასი აიღო საკრებულოს თავმჯდომარემ. და ამიერიდან ასე აიღებს ხოლმე მე-14 ხელფასი, მე-15, მე-16. თუმცა თლად ასეც ნუ ააყვავებთ ამ კაცს, მაინც საოკუპაციო ხასთანაა. ეგეც არ წაგვარ თვანგანს.
გორის მერს რა შეეხება, რა ვიცი, რა ქნას ახლა, როგორც შეუძლია, ისე ეჭიდავება ხალხს. Თან ახლა იმ ხელა ხელფასი გაუხდა, კაი დასვენებული უნდა იყო, რომ ეგ დახარჯო. ისა, იცოდეთ ახლა თუ გამომეკაჩა, ვინმე გააჩერეთ რა. Არა, არა, ჩემ თავს კი არ ვჩივი. არ მინდა რომ ისევ დაიღალოს. ო. და თქვენ კიდევ ქართულო ნაშობაო, რას დარბი ხარ ამ დუბაიში? ვერ ხედავთ, შეიხებს მე აქვს გორის მთავრობა და საკრებულო. მაშინ, როდესაც სოცმუშაკები ხელფასების მომატებას ითხოვდნენ და მთელი ყურადღება მათზე ჰქონდა გადატანილი, თურმე მათ ხელმძღვანელობასაც ჰქონია მოთხოვნები, რომლებიც სხვათაშორის უკვე დაიკმაყოფილეს. Სოციალური სააგენტო ავტოპარკს ანახლებს ეს იმ დროს, როცა 400-მდე სოციალური აგენტი ხელფასის მომატებას მოითხოვს და პროტესტის ნიშნად სამსახურში არ დადის. ეს ავტომობილი იმ უწყების ხელმძღვანელობას მოემსახურება, რომლის 400-ზე მეტი თანამშრომელი 5 დღეა გაფიცულია და მინიმალურ ხელფასს ითხოვს. პირველი კლასის მსუბუქი კიას მარკის ავტომობილი სოციალურმა სააგენტომ იყიდა და მასში 72160 ლარი გადაიხადა. სააგენტომ ასევე იყიდა ორი მსუბუქი კია სალტოს მარკის ავტომობილი. აი მომკალი და არ მესმის ასეთი მანქანით როგორ უნდა მიხვიდე ისეთ სამსახურში, სადაც ხალხს 250 ლარი აქვს ხელფასი. ალბათ გონიათ, რომ უბრალო სოცმუშაკები ევოლუციის სხვა საფეხურზე არიან. ეს უხერხულობა რო არა, ახლა მანქანა მართლაც დიდებულია. თან რა ძრავზეა, თუ ჩადგი, 100 კილომეტრზე წვავს სოცმუშაკის ერთი თვის ხელფას თავის ბონუსიანად. ისე თუ დავფიქრდებით, ეს მანქანა მაგათვისაც არის. თვითონ ხო ღარიბები არიან და ღარიბებთან დადიან. ხო და ახლა უფროსების მანქანებს შეხედავენ ხოლმე. რაღაც ითხოვ უნდა გაიხარონა რა, სოცმუშაკებმა სიცოცხლე. მართლა საოცარია რა. წარმოიდგინეთ ახლა ვიღაც, რომელიც სოციალურად დაუცველ სახლში ტელევიზორის და მაცივრის ქონის გამო დახმარებას უხსნის, ყიდულობს მანქანას, რომელსაც ტელევიზორი და მაცივარი სალონში აქვს. ბოლოს კი ზღვის პირას გადავინაცვლებ. უფრო კონკრეტულად კი ბათუმში, სადაც წარმატებით გრძელდება ჩელენჯი მოსპე შენი ქალაქი. ბათუმის მერის ინფორმაციით, ბოლო პერიოდის განმავლობაში პარკებსა თუ სკვერებში მუნიციპალური ინფრასტრუქტურის დაზიანების ფაქტები გახშირდა. დღეს ცენტრალურ პარკში მიზანმიმართულად დაამტვრიეს ახლად განთავსებული სკამები. ასევე ხშირია სანაგვე ურნების დაწვისა და საბავშვო ატრაქციონების დაზიანების შემთხვევები. აღნიშნულია მერის განცხადებაში. ო, ამტრიეთ, ამტრიეთ და რო დაიღლებით მე რაზე ჩამოჯდებით, მაგასაც ვნახავ. და აჭარის მთავრობამ კი მე მგონი უკვე დროა გადამფრენ ტურიზმს მიხედოს. ვაბა ხა სკამი არ დატოვეს, დაღლილი ტურისტი რო ჩამოჯდეს და რა ვქნათ ახლა? პირველ რიგში ალბათ კამერების ჩანაწერები უნდა ამოიღოთ პოლიციამ. იმიტომ რომ თქვენ ასეთი რეინკარნაციის შანსი უახლოეს პერიოდში არ მოგეცემათ. ჩემი რჩე. აი მაგ დამნაშავეს კი უკვე, გარდა დაკისრებული საშელისა, შეგიძლიათ ერთი წამოარტყათ. მე პირადად თვალს დავხუჭავ. ზოგჯერ როგორ მიყვარს ეს სუბიექტური რო არა. რაც შეეხება ბათუმს, აქ ახლა ორი ვარიანტია. ან სკამები ავგზავნოთ ცენტრალურ პარკში, ან საქონლების შესვლა. სანამ რუსეთ-უკრაინას შორის დაძაბულობა პიკს აღწევს, ქართული მხარე აქტიურად ვცდილობთ მეგობარ უკრაინას მხარი დაუჭიროთ. შევთანხმდით, რომ უკრაინის მხარდასაჭერი რეზოლუცია უნდა მივიღოთ, თუმცა ახლა რაღაცაში ხომ ვერ უნდა შევთანხმებულიყავით და ბედად რეზოლუციის ტექსტმაც მოგვისწრო. პოლიტიკურ მხარეებს შორის შეთანხმება ვერ შედგა. უკრაინის მხარდასაჭერად პარლამენტში ქართული ოცნება საკუთარ პროექტს არეგისტრირებს. არ არის გამორიცხული ოპოზიციამ ალტერნატიული დოკუმენტი დამოუკიდებლად შეიმუშაოს. აზრთა სხვადასხვაობა პროექტში რუსეთის როლის გამოკვეთას მოყვა. იმ ტექსტში, რომელიც დღეს, ასე ვთქვათ, წარმოადგინა საბოლოოდ ქართულმა ოცნებამ, დიახ, ვადასტურებ, რომ რუსეთის ფედერაციის სამხედრო აგრესია მოხსენიებული არ არის. ამ თემის სიღრმისეული ანალიზით შემოგვიერთდება ჩემი კორესპონდენტ კონფლიქტოლოგი ირაკლი ხრიკაძე, რომელთან ერთადაც შევეცდები ყველა აქტუალურ კითხვას ვუპასუხო. გამარჯობა ირაკლი. გამარჯობა ვასიკო. აი პირველ რიგში გამარკვია, რა ჯანდაბა გჭირს ხა? აი ხომ შეიძლება მთავრობა და ოპოზიცია ოდესმე რაღაცაზე შეთანხმდნენ? ხო და შეთანხმდნენ კიდეც.
ყველა თანხმდება, რომ რეზოლუციაზე ვერ თანხმდებიან. აა და აი შენ თვითონ რას ფიქრობ, რეზოლუციაში რუსეთი არ უნდა იყოს ნახსენები? აა ასე როგორ გითხრა, ახლა დაიწყოს ჯერ ომი, მე რე დამთავრდეს და იქიდან გამომდინარე გაგაცნობ ჩემს ოფიციალურ პოზიციასაც. ეიო ბიჭო, ეიო, ჩემი კორესპონდენტი ხარ თუ? ყუფარია მამაძაღლი ხა? აა ახლა ამასობაშია მოსალოდნელ ომზე რა ისმის? ჯერ არაფერი. ჯერ არაფერი. დგას ეს ორი ამხელა არმია ერთმანეთის პირისპირ და გველოდებია როდის შევთანხმდებით რეზოლუციის ტექსტზე. მოიცა გაცურა. ჩვენ გველოდებია? ჩვენ და აი გერმანიამ რო უკრაინას 5000 ჩაფხუტი აჩუქა, აი იმას. ხა უჩაფხუტოთ მოგეხსენებათ ომი? ო არა, უჩაფხუტოთ მტერმაიომა, კაცო. აბა. კარგი ხა, რეზოლუციის თემას დაუბრუნდეთ და აი სხვა ოპოზიციონერები რას ამბობენ? სხვა მაგალითად ნინო ბურჯანაძეც აღშფოთდა რეზოლუციის ტექსტში რუსეთი რომ არ არის ნახსენები. ოღონ მარტო რუსეთი არა, ერთ მორწმუნე რუსეთი ჩამიწერეთო. და მერე მაგ ერთ მორწმუნეობაზე უკვე ატყდა ამბავი და ხო და ეგ ოპოზიცია მატეხა ამბავი თუ მთავრობა? არა, აქ უკვე ღმერთმა. ო გასაგებია. და მთავრობა არაპირებს ახლა რამე ცვლილების შეტანას? კი, კი, მთავრობა პირდება, რომ ახალ რეზოლუციას შეიმუშავებენ, სადაც რუსეთის ადგილზე იქნება გამოტოვებული ადგილები და ვისაც ტრაი აქვს თვითონ ჩაწერს. ო, ეგ ჭკვიანურია. რა თქმა უნდა. აქვს კიდე უფრო ჭკვიანური გეგმაც. ხო? გაჩნდა იდეა, რომ იგავ არაკად დავწეროთ რეზოლუცია. ანუ ქვეყნების სახელების მაგივრად გამოვიყენებთ ცხოველებს, ფრინველებს, პეპლებს და ეგ არის რა, ეგ არის რა. და კიდევ უფრო უკეთესი არის, რომ საერთოდ რეზოლუციაში შესული ყველა წინადადება იქნება კითხვითი ფორმის. რა ის ამ შემთხვევაში უკვე ვინმეს რაიმე თუ არ მოეწონება და გაგვიტრაკებს, ჩვენ ვეტყვით, ვიკითხეთ ბატონო, ვიკითხეთ, ვიკითხეთ. აი, ნუ გადაო რა გასა. ეს აგრესია, არის ომი, რა? ჯო მაქსის ულელების მოფიქრებას ახლა. რაკენი იცი ერთი, შენ შეადგინე რეზოლუცია ახლა მაგდენს რო ბაკი ბუკობთ იმანდრა, მე შენ უბლება მომეწი და რეზოლუციას შევადგენ. ქვას გახეთქავს იმისთანაც, მოიცადე? მინდი. აჰა, რა პრობლემა? რუსეთს მო რუსეთის აჰა. ვიდეო ჩამიგდე რა თქმა მაინტერესებს. ეხლავე. აჰა. აჰა. კარგია, ჩვენ რუსეთს უტყ. სადაც არ უნდა. ხო, შესანიშნავია, ძალიან კარგია, მაგრამ ჯურა არის, ეხა უყურებდა უკრაინა რატო არ არის ნახსენები? რა? ძავი, მოიცა, ეს ამოვიღო ეს რუსეთები და აქ უკრაინები თუ? რა რუსეთები უნდა ამოიღო? აბა, ეს ლაპარაკობ გაცო. რა რუსეთები უნდა ამოიღო, ბიჭო, რა? ა პრიბალტიკა. რა ბალტიის პირად ეს ლაპარაკობს, ეს ნორმალურია, კაცო. გიჟიეთ, გამორთეთ, კაცო, კიდევ უარესად არ გააგვიდეს ეს კონფლიქტი. მომაცილეთ მეთქი, კაცო. უკაცრავად ეს იყო ჩემი სპეციალური არსად გამოსაჩენი კორესპონდენტი ირაკლი ხრიკაძე. მოძალადე რეკავს 112-ში. სოლი მიშლის ნერვებს და მედავალეწო თავყვა თუ ჯგუფს გამოაგზავნითო. ზარმაცი ჩინოვნიკის საკრებულოს თავმჯდომარეს ეკითხება. უფროსო, კვირასაც მოვიმატოთ ხელფასები თუ ერთი დღე დავისვენოთ? რუსეთის არმია მოულოდნელად იარაღს დაყრის და უკან დახევას დაიწყებს. გაკვირვებული უკრაინელი ჯარისკაცები შეეკითხებიან, ასე რამ შეგაშინათო და რუსები უპასუხებენ, ქართულმა მხარემ რეზოლუციის ტექსტში გვახსენაო. ამით ჩემი ამ კვირის სათქმელი ამოწურულია. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით. აქ ვასმედია.